ხოხოულას დასახლებაში ადგილობრივი მოსახლეობა სავარაუდო მცირე ფეროშენადნობი ქარხნის მშენებლობას აპროტესტებს. ადგილობრივები სწორედ ამ ტერიტორიის წინ გზის პირას იყვნენ შეკრებილები. მათთვის მსგავსი ტიპის მშენებლობა მიუღებელია და ამობენ, რომ ის მოსახლეობის ინტერესებს ეწინააღმდეგება. ტრანსპორტშიდაც ყველა სოფლის მაცხოვრებელი იმ თემაზე ვლაპარაკობთ, რომ შენდება აქ თავიდან ამ ფორმით არ იყო ეს, მარტო გარედან კონსტრუქცია იყო და იცოდა ხალხმა, რომ აქ შენდებოდა ფეროს ქარხანა. ბოლოს უკვე რკინის კონსტრუქციები, რომელიც უკვე იქ როგორც ჩანს კონსტრუქციები, კრანის კონსტრუქციები იქნება დაყენებული და დიდ მძიმე წონიან ლითონს გადაადგილებენ ამ ფორმით. ამ ფორმით გამოხვადე პროტესტი მოსახლეობისთვის. ამ ფეროს ქარხნების სიმრავლით ჩვენ რაიონში რაიმე შედეგი არ მიგვიღია. პირიქით, ზიანი გვაქვს, ონკოლოგიური დაავადების მაღალი კერა არის. რაიმე განსხვავებული შემოსავალი ჩვენ ან სოციალური დახმარება, ან პენსიაზე განსხვავებული რაცა გორის მაცხოვრებელს, ქუთაისის და სხვა ქალაქ, იგივე აქვს ზესტაფონის რაიონში. ამიტომ არ გვინდა, რომ კიდევ ჩვენი დაავადებული ოჯახის წევრები და მეზობლები მიემატოს მათ რიცხვს. ჩვენი მოთხოვნა ის არის, რომ თუ ფერო აშენდება, ამაზე ფეროზე წინააღმდეგი წავალ. ძალიან და სხვა რამ რაც უნდა ისაგე. ადგილზე იყო კერძო მესაკუთრე, რომელიც წამოყენებულ ბრალდებებს უარყოფდა და პროტესტ პროვოკაციის მცდელობად მიიჩნევდა. განსაუბრისას აღნიშნა, რომ არ აპირებს რაიმე საზიანოს აშენებას და მისი მოქმედება კანონით იქნება განსაზღვრული. შეს ამ ეტაპზე მიმდინარეობს, ქალბატონო, მარტო სასაწყობე შენებლობა, ანუ საწყობი კეთდება ამ ეტაპზე. არ ვიცი, ეს იქნება რკინის მასალები, ეს იქნება სამომავლოდ. დღესდღეობით არ არის ეს დაგეგმილი, სამომავლოდ რა იქნება. შესაბამისი, რაც კი იარსებებს კანონის ფარგლებში, მოხდება ყველანაირად მაგისი, იგი რაც არის რა, ასე რომ ვთქვათ, უკანონო არ მოხდება არაფერი. რაც კი არსებობს კანონის ფარგლებში, რაც კი ჯდება, ხდება დღესდღეობითაც ასე, ხვალეც მასე იქნება და ზეგეც მასე. ეს არის უბრალოდ პროვოკაცია, ეს არის, არ ვიცი რა კუთხით მიუდგეთ, რომ რა აქ თითეულმა მოსახლემ, თითეულმა ემან იცის, რომ არავითარი რამე ისეთი არ ხდება, რაც ჩვენ ოჯახებს დააზიანებს, აქ მაცხოვრებელიც ვარ მე თვითონაც, რომელიც ჩვენ ოჯახებს დააზიანებს და დააზიანებს ბუნებას და დააზიანებს გარემოს. პროტესტის ადგილას მობილიზებული იყო პოლიციაც. მათი თქმით, დაპირისპირებას ადგილი არ ჰქონია. დამატებითი ინფორმაციის მისაღებად კი პრეს-ცენტრთან გადაგვამისამართა. არანაირ დაპირისპირებას ადგილი არ ჰქონია. მიმდინარეობს საპროტესტო აქცია წნარ და შიდა სანაცვლოდ მიმართეთ პრეს-ცენტრს. როგორც ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერიაში გავარკვეთ, აღნიშნულ ტერიტორიაზე მიუხედავად იმისა, რომ კერძოა, მშენებლობის ნებართვა გაცემული არ არის და მეპატრონე კანონის ფარგლებში დაჯარიმდება. რაც შეეხება ფეროშენადნობის მშენებლობას, დავით მაღრაძე განმარტავს, რომ ამისთვის დამატებით გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ნებართვაა საჭირო, რაც ასევე არ გაცემულა. არანაირი ნებართვა გარემოზე რომ საკეთოდა ჩვენთან არ შემოსულა და არც ჩვენ მშენებლობის ნებართვა არ გაგვიცია, არც ფეროს აშენებაზე, არც რაიმე სხვა ტიპის დაწესებულების აშენებაზე. ჩვენთან დაწყებული უკვე საქმის წარმოება და მოქალაქე, რომელიც აწარმოებს უკანონო მშენებლობას, აუცილებლად იქნება დაჯარიმებული და ეს მშენებლობაც აუცილებლად იქნება შეჩერებული. უკანონო მშენებლობა მიმდინარეობს, როგორც ვიცი, მაგრამ ჩვენი მხრიდან შეჩერებულია. თვითონ ეს მოქალაქე, ვინც აშენებს, დაბარებულია, დღეს უნდა გამოცხადდეს მერიაში. ჩვენ მოუთხოვთ შესაბამის საბუთებს, რომ არწმუნებული ვარ, არაფერი არ იქნება, იმიტომ რომ ჩვენ არ გაგვიციან ნებართვა და დღესვე მშენებლობა იქნება შეჩერებული და მოქალაქე იქნება დაჯარიმებული კანონის შესაბამისად. ჩვენი გადამღები ჯგუფი დაინტერესდა კონკრეტულად, რა სახის მშენებლობა მიმდინარეობდა აღნიშნულ ტერიტორიაზე, თუმცა კერძო მესაკუთრემ გადაღების ნებართვა არ მოგცა.